სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაით. ნათლის ღების ღვთის განცხადების დღესასწაული უფლის ფერისცვალების ხსენებასთან, ფერისცვალების დღესასწაულთან ერთად განსაკუთრებული მნიშვნელობის არის იმიტომ, რომ პირველად სწორედ ნათლის ღებას და შემდგომ ფერისცვალებას განცხადა ის, რაც დაფარული იყო ადამიანთაგან და ძველ აღთქმაში ოდნავი მინიშნებები თუ იყო ამის შესახებ. მაგრამ ყველაფერს რიგის მიხედვით მივყვეთ. საერთოდ ყველა დღესასწაული ჩვენ ვიცით თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი პრაქტიკული სულიერი ცხოვრებისათვის და თუ ყოველ დღესასწაულს ვერ გადავაქცევთ ჩვენთვის პრაქტიკული მნიშვნელობის დღედ, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ უბრალოდ ნომინალურად მოვალთ, აღნიშნავთ, შეიძლება ერთმანეთსაც მიულოცოთ, ვეზიაროთ, მაგრამ სრულად განცდილი ვერ გვექნება თუ რა ხდება ამ დროს, რა განსაკუთრებული მდგომარეობაა. საერთოდ წირვის მადლი, როგორ შეიძლება თქვათ, ერთი წირვის მადლი მეორე წირვის მადლისაგან, ერთი დღის მეორე დღის მადლისაგან გავყოთ, იმიტომ რომ წირვაა და უფლის ჩვენთან ყოფობაა და უფლის უწმინდესი ხორცი და სისხლი, ანუ ზიარება ამ საიდუმლოებასთან, ქრისტესთან ზიარებაა და ასე რომ აქ განყოფა არ შეიძლება იყოს რაიმე, მაგრამ ყველა დღეს თავისი განსაკუთრებული ალბათ მადლი ახლავს. იმ გაგებით, რომ მადლი ეს არის საღვთო ენერგია, რომელიც ყოველთვის მოქმედებს სამყაროში განსაკუთრებულად, უნიკალურად, მეცაც ვიტყვით, ყოველი დილა, როცა ჩვენ გვითენდება და ვიწყებთ ცხოვრებას და უნდა დილას ვიწყებდეთ სულიერი ცხოვრებით, ანუ პირველი რაც უნდა იყოს ჩვენში, როცა ცნობიერება გვიბრუნდება, რაც უნდა ვაკეთოთ, ეს არის ღვთის ხსენება და მთელი გულის მზერის მიპყრობა უფლისადმი და შემდეგ ვიცით, რომ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ღვთისმსახურებით დავიწყოთ დილა, უფალს ვესაუბროთ, გქონდეს ლოცვითი განწყობა. ეს ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულია და ორი დღე ერთმანეთს არ გავს, უფრო სწორედ არ უნდა გავდეს. იმიტომ რომ ლოცვა ეს არის ღმერთთან შეხვედრის შესაძლებლობა, ეს არის ორი პიროვნების ღვთაებრივისა და მისი ქმნილების ადამიანური პიროვნების შეხვედრა. თვითონ ეს ფაქტი, რომ ღმერთი ყოვლისამყრობელი, სამყაროს შემოქმედი გვაძლევს საშუალებას, იძლევა საშუალებას, რომ მას შეხვდეს მისი ქმნილება, ხო? ეს უკვე თავისთავად მშვენიერი რამ არის და დიდებულია და სიყვარულის ერთ-ერთი გამოვლენა აქვს ღვთაებრივისა და ადამიანურისაც. და ორი პიროვნება ხდება რა, ყოველთვის განსაკუთრებულია ეს შეხვედრა. იმიტომ რომ პიროვნება თვითონ ესეთია, ეს არის მოუხელთებელი რეალობა, საიდუმლოებრივი რეალობა, რომელიც ვერცერთი განმარტებით ბოლომდე ვერ იქნება განმარტებული, იმიტომ რომ ის ერთის მხრივ თავის ბუნებასთან, ანუ არსთან ერთად არსებობს, მაგრამ ამ არსეც არ დაიყვანება და ასე რომ ის ყოველგვარი ლოგიკის მიღმა არის. და თუ ყოველი დღე ასეთი და ამგვარი უნდა იყოს და ხშირად ესე გვითხოვს ხოლმე, რომ ყოველი დღე ჩვენ თავიდან უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ წინა არასოდეს უნდა მოგწონდეს, მით უმეტეს დღესასწაული ასევე განსაკუთრებული არის, დღესასწაულის წირვაც სხვა დღეებისაგან. ოღონდ ეს განსაკუთრებულობა არის, განსაკუთრებულობა შეიძლება შეგრძნებული, განცდილი იქნას მხოლოდ და მხოლოდ სუბიექტურად. სუბიექტურად, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, თქვათ, თეორიული თვალსაზრისით, საღვთისმეტყველო თვალსაზრისით, წირვა წირვისგან არ განსხვავდება. იმიტომ რომ ერთდაიგივე ქრისტეა ჩვენთან ყოველ წირვაზე. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღე რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს უკავშირდება, რომელიც თქვენთვის ახალი არც ერთი არ იქნება არაფერი. მე ხშირად მითქვი, კვირასაც გითხარით, რომ ხშირად ვიმეორებთ, თქვათ, იმიტომ ვიმეორებთ, რომ ისევე როგორც აი მამაჩვენოს ყოველთვის იმეორებ და ყოველთვის ახსენებს საკუთარ თავს, რომ ღმერთი შენი მამაა, შენ მისი შვილი ხარ, იგი უნდა იყოს ერთადერთი წმინდა შენთვის, შენ მისი
ნების აღსრულებელი უნდა იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეში რამდენჯერმეც ვიმეორებთ უკვე წლებია, მაინც შედეგი მაინდამაინც კარგი არ არის. ვერც ვშვილობთ, ვერც მის ნებას აღვასრულებთ, არც ღმერთი ერთადერთი სიწმინდა ჩვენს გულში და სხვა სიწმინდეებიც ბჭყალებში გვაქვს და ასე შემდეგ, ასე რომ გამეორება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. ნათლისღების სიუჟეტი გახსოვთ ახლა იქ სახარებაში როგორ არის აღწერილი თუ რა ხდება იონე ნათლისმცემელი როგორც წინამორბედი უფლისა ნათლავს ადამიანებს. ეს ნათლობა არ არის ის ნათლობა, რასაც ჩვენ დღეს ნათლობას უწოდებთ. ეს არის სინანულისაკენ მოწოდება. ამ შემთხვევაში წყალში ჩასვლა, წყლის დასხმა, ეს არის სიმბოლური ქმედება. განწმენდისა, იმიტომ რომ წყალი განწმენდის სიმბოლოა და ეს ყოველთვის იყო პრაქტიკაში სხვა ხალხებში და ერებში, მათ შორის აღმოსავლეთში, წყალი როგორც წყალში გამბანა როგორც განწმენდა, იოანე ამ ტრადიციას იყენებს, ოღონ იქ ხაზგასმულია სინანულის აუცილებლობა და ეს სინანული იმდანაც მნიშვნელოვანია და ის სინანული, რომელსაც იოანე ნათლისმცემელი უსვავს ხაზს, რომ უფალი გახსოვთ. როგორ ამბობს თავის ქადაგებას თავის ერთ-ერთ სიტყვაში რომ დღიდან იოანე ნათლისმცემლისა, არა დღიდან ჩემი ქადაგებისაო, არამედ დღიდან იოანე ნათლისმცემლის. ეს უბრალოდ თავდაბლობა არ არის უფლის მიერ, რომელსაც იგი პერიოდულად და ხშირად ავლენს. არა, ეს თავდაბლობა არ არის, ეს სრული სიმართლეა. იმიტომ რომ იოანემ თქვა ის, რა თქმა უნდა, რაც ღვთისაგან ქონდა დავალებული, დღიდან იოანე ნათლისმცემლისა სასუფეველი ცისა იძულების და ვინც აიძულებს, იგი მიიტაცებს მას. სასუფეველი ცისა იძულების, ანუ საკუთარ თავზე იძულებით გაიხსნება სასუფეველი, ეს იძულება იმდენად ძლიერია, რომ ჩვენ კი არ უნდა ავიღოთ, არამედ უნდა მივიტაცოთ, ანუ მთელი ჩვენი არსება აქეთკენ უნდა იყოს მიმართული და ჩართული. რატომ დღიდან იოანე ნათლისმცემლისა? იმიტომ რომ იოანე ნათლისმცემელი ამბობს შემდეგ სიტყვებს, რომელ სიტყვებითაც, როგორც ხშირად გვითქვავს, უფალიც სწორედ ამ სიტყვებით იწყებს ქადაგებას. შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა. თითქოს აქ ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ეს ერთის ხრივ, მაგრამ ხშირად ვითქვავს, რომ ქართველი ადამიანი სიტყვა შეინანეს სინანულს ვერ აღიქვავს, იმიტომ რომ არის ის ორიგინალში ეს სიტყვა როგორ წერია. ეს სიტყვა მე არ ვიცი ებრაულში როგორ არის, მაგრამ ბერძნულში ეს არის სიტყვა მეტანოია, რომელიც ნიშნავს მეტამორფოზას. ანუ ეს არის მდგომარეობა, სინანული არის ადამიანის მდგომარეობა, რომელიც მუდმივ მეტამორფოზას გულისხმობს საწყისი მდგომარეობიდან, რომელშიც ვიმყოფებით ღმერთისკენ. აქ ვახსენეთ საწყისი მდგომარეობა, ესე იგი უნდა იქნას ჩვენს მიერ განსაზღვრული ჩვენი საწყისი მდგომარეობა. როგორც წესი, საწყისი მდგომარეობა ადამიანისა, როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, არის ფსკერი ჯოჯოხეთის. ანუ სრული ღმერთისაგან განშორებულობა, სრული მარტოობა, სრული სიცარიელე. მე პატარა გამოცდილება მაქვს სულიერ ცხოვრებისა და პატარა გამოცდილება მღვდლობისა, მაგრამ ის ადამიანები, რომელსაც აი ეს გამოცდილება აქვთ თავიანთი სულიერი ცხოვრების დასაწყისში, როგორც წესი გუმხურვალე ქრისტიანები ხდებიან. ანუ, როდესაც მაგთ აქვთ გამოცდილება, თუ რა არის ჯოჯოხეთი. რა თქმა უნდა, შეძლება ის დაგვარად, როგორც შეიძლება ეს ხორჩი მყოფმა ადამიანმა განიცადოს, ეს არის სრული სიმარტოვე, სრული სიბნელე და საშინელი გეომეტრიული პროგრესით მზარდი ალბათ სასოწარკვეთილება, რომელსაც დასასრული არ აქვს. ოღონ ეს არ არის ღვთის მიერ მოცემული ჩვენზეც სასჯელი, ან ღმერთი გვაგზავნის თითქოს, არამედ ეს არის ადამიანის მიერ შექმნილი მდგომარეობა, იმიტომ რომ ადამიანი არის არსება, რომელსაც აქვს ძალიან დიდი შინაგანი სამყარო, თითქმის უსასრულო სამყარო, რომელიც ფსალმუნებში უფსკულად არის წოდებული და თუ იგი ღმერთმა არ შეავსო, ის სიცარიელეში დარჩება და ეს არის სწორედ ჯოჯოხეთის მდგომარეობა, რომელიც რეალობაში ყოფაში გადადის, როცა ადამიანი გარდაიცვლება. და ღმერთის შეივსება იგი მხოლოდ მაშინ, როცა ადამიანი ნებას მისცემს უფალს, რომელიც ჩვენს გულთან დგარს და როგორც აპოკალიფსში წერია, მუდამ რეკს ეგების ვიღაცამ ისმინოს. და აი თუ ადამიანის ეს მეტამორფოზა დაწყებულია ფსკერიდან ღმერთისაკენ და ეს არ არის თქვა ჩემი ნათქვამი წმინდა მამები გვასწავლიან ეს იგივე წმინდა სილვან ათონელი ამყოფე რომელმაც ეს სიტყვები მიიღო თავად ქრისტესგან გამოცხადებით
თუ რა უნდა აკეთოს ბერმა და ზოგადად ქრისტიანმა ამყოფეს შენი თავი ჯოჯოხეთში და იმედი არ წარიკვეთო, ანუ შენი მდგომარეობა და იმედი. ანუ ეს ორი ვექტორი ჩვენი სულიერი ცხოვრებისა, როცა შენ ქვემოთ შენს მდგომარეობას ხედავ და ქვემოთ იყურები რა მდგომარეობაში ხარ და ეს გაძლევს საოცარ სტიმულს და ენერგიას, რომ ზემოთ ადიოდე, ზემოთ ისწრაფოდე ღმერთისაგან. აი აქ იუდასა და პეტრეს მაგალითი ხშირად მოყვავს. იუდა, რომელიც აღმოჩნდა ჯოჯოხეთში, მაგრამ მას არ ქონა ვექტორი ზემოთ და იგი დარჩა ჯოჯოხეთში და პეტრე, რომელიც ასევე აღმოჩნდა ჯოჯოხეთში, როცა მან ქრისტეზე თქვა, რომ მე მაგ კაცს არ ვიცნობო, მაგრამ იგი არ დარჩა ჯოჯოხეთში, იმიტომ რომ მას ძალიან უყვარდა ქრისტე და საკუთარ თავზე მეტად, საკუთარ მდგომარეობაზე მეტად, საკუთარ ჯოჯოხეთზე მეტად მას ქრისტე ედარდებოდა, საკუთარ თავზე მეტად მას ყოველთვის ქრისტე ახსოვდა, ამიტომ იგი მკვეთრით აღდგარ მაცხოვარს რომ დაინახავს, გახსოვთ თევზაობის იქ ადგილი, როცა ისინი თევზაობენ და მკვეთრით აღდგარი მაცხოვარი გამოეცხადება, იმას საერთოდ არ ახსოვს, რომ თითქოს არც ახსოვს, თითქოს ალბათ ახსოვს, მთელი ცხოვრება ახსოვდა, თუმცა როგორც გადმოცემა გვამცნობს, მაგრამ იმ წამს, როცა ქრისტეს დაინახავს, თითქოს არაფერი არ მომხდარა სიხარულით გარბის მაცხოვრისკენ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვერანაირი ჩვენი ჯოჯოხეთი ვერ გადაფარავს ჩვენს სწრაფვას, პიროვნულ სწრაფვას ქრისტესაკენ. და აი სინანული სწორედ ეს არის, მდგომარეობას აცნობიერებ, მაგრამ მიისწრაფი ქრისტესკენ, ოღონდ ჩვენ ვიცით, გახსოვთ იოანე ნათლისმცემელთან ეს სიუჟეტი, როგორ მიდიან მასთან ფარისევლები და სადუკეველნი, ფარისევლები, რომ განვაზოგადოთ, ფარისევლები ადამიანები, რომლებიც რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობენ, წამთ მარადიული სიცოცხლე, მაგრამ თავი მოსწონთ აი ამ რელიგიურ ცხოვრებაში, იმიტომ რომ გარეგნული წესების აღსრულებელი არიან, სადუკევლები, რომლებიც ასევე რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობენ, მაგრამ არ სწამთ მარადიული სიცოცხლე და მაგრამ მაინც რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობენ. არც ფარისევლობა და არც სადუკევლობა ჩვენთვის ქრისტიანებისათვის უცხო არ არის. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ სწორედ გარეგნული წესების აღსრულებით თავს ვიმშვიდებთ, რომ კაი ქრისტიანები ვარ და თავს ვიწონებთ, ეს ერთი და ეს ხიბლის მდგომარეობა და მეორე სადუკევლობა თითქოს შორს არის ჩვენგან, არა. ჩვენ სამწუხაროდ გვინახავს ადამიანები, რომლებსაც მარადიული სიცოცხლის მაინდა-მაინც არ ჯერათ, მაგრამ მაინც ცდილობენ რელიგიურად იცხრონ, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ აი აღსარებლების მაზიარელებიც კი არიან ესეთი ადამიანები, რომ აი ხვალინელი დღე კარგად გაუთენდეს, რომ ემად რამე არ დაემართოს, პრობლემა არ შეექმნას და ასე შემდეგ. გესმით, ეს რეალობა არსებობს, მაგრამ არა მარტო ამგვარი რეალობა, ცოტა გროტესკული ხო რაღაც, რომ ადამიანი რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობს და მარადისობა არ წამს, არამედ ჩვენ, როდესაც ჩვენ ცხოვრებაში ვიღაცამ გარედან რომ დაგვინახოს და შეგხვედოს, შეიძლება დასკვნა გააკეთოს ჩვენი გარეგანი ცხოვრების წესით მიხედვით, რომ ამ ადამიანს მარადიული სიცოცხლე რო არის და ყველაფერს მარადიულ პერსპექტივაში რო უნდა ხედავდეს, რაღაც არ ეტყობა. და ჩვენ ძალიან ხშირად ვართ ხოლმე ამგვარ მდგომარეობაში, ანუ სადუკევლობის მდგომარეობაში. აი ფარისევლები და სადუკევლები რომ მიდიან იოანე ნათლისმცემელთან, იოანე ნათლისმცემელი ეუბნება ესეთ რამეს. მიმართავს ძალიან ცუდი სიტყვით. ნაშობნო იქედნეთანო, ანუ გველის შვილებო, გველის ნაშობნო. ეს ძალიან ცუდი სიტყვაა, სალანძღავი სიტყვაა, კაცმა რო თქვას, სხვათაშორის ერთხელ უფალიც იყენებს ამ სიტყვას, აი ამგვარი ადამიანების მიმართ. ანუ რა მდგომარეობა, რას ნიშნავს გველის ნაშობი? ამ შემთხვევაში რატომ არის ესეთი მძაფრა? იმიტომ რომ ცბიერება ამგვარ რელიგიურ ადამიანში. ცბიერება და ეს ცბიერება, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავს გამოაჭამს, მასა საკუთარ თავს მოუკუდინებს, ესე შეიძლება ითქვას. მაგრამ ეს არსებობს, იმიტომ რომ მასში არ არის აი ეს ორი რამ. ხედავდე შენს მდგომარეობას და ამის გამო გაგიჩნდეს შიში ღვთისა, რომ აი ამ მდგომარეობაში ვარ, ჯოჯოხეთისა და არ დავკარგო, რომ მე მინდა არ ჯოჯოხეთი კი არ მინდა, პირუტყობა კი არ მინდა, დემონობა კი არ მინდა. აი ეს ამ ქვეყნიური ცხოვრება ღმერთი მინდა, მაგრამ მდგომარეობა ისეთია დაცემული ბუნების გამო და ხედავ დაცემულობას, მაგრამ მინდა ღმერთი. აი ეს არც ფარისევლობაშია და არც სადუკევლობაშია. ფარისევლობაში, იმიტომ რომ ის საკუთარ ჯოჯოხეთს ვერასოდეს დაინახავს, თუმცა თავი კარგი გონია. სადუკევლობაში, იმიტომ რომ ისთვის მარადიული ცხოვრება არ არსებობს და ყველაფერი მიწიერშია ჩაკირული.
და ესეთებს გველის ნაშობს უწოდებს და ჩვენ რამდენჯერაც აი ამგვარ მდგომარეობაში აღმოჩნდებით ფარისევლობისა და სადუკევლობისა იმდენჯერ ჩვენ ვიმსახურებთ იოანესაგან აი ამ სიტყვას გველის იქედნეს ნაშობი და მე ამბობს იოანე რომ ვინ გიჩვენათო თქვენ სილტოლვაი ანუ გაქცევა მომავალი მის რისხვისაგან ყოველი ხის ქვეშ ცულიდებს ანუ იმის არადა გარეგნულად ფარისევლების და სადუკევლების მიდიოდნენ რაგანწყობით ცოდვების ცოდვებს აღიარებდნენ ანუ ისინი ცოდვებს აღიარებდნენ ვაი ესე იგი რა გამოდის ჩვენ აღსარებაში ცოდვებსაც ვაღიარებთ ხო ხანდახან ისეთი ზედმიწევნითი სიზუსტით და ისეთი გულახდილობით რომ საჭიროც რომ არ არის ანუ ადამიანს არ სხვენია ცოდვის აღიარება მას ეს პრობლემა მოდი გნებავთ კომპლექსი არა აქვს პატივმოყვარეობა ამ შემთხვევაში ნაკლებად აწუხებს ყველაფერს ვიტყვი და ვაღიარებ ეს არ ყოფილა საკმარისი ანუ გესმით მე ჩავიდინე რაღაც ცუდი რამ და მე ეს ვაღიარებ ეს არაფერს არ ნიშნავს მე რა ვაღიარე ისევ მესმის იოანეს სიტყვები ვინ გიჩვენათ სილტოვაი მომავალის ამას რისხვისაგან რა საშინელი სიტყვებია აბა რა არის საჭირო კლავ სინანული ანუ მეტანოია ანუ მეტამორფოზა ოღონ ეს მეტამორფოზა თუ ხდება ეს აუცილებლად იქნება განმტკიცებული ჩვენი გარეგნული ცხოვრების წესითაც ოღონ არა აი მომჩვენებლური და საკუთარი თავის მაამებლური რელიგიური ცხოვრებით კი არა ნამდვილი და იოანე ნათლისმცემელი ესეუნება ყავთ უკვე ნაყოფი სინანულისა გესმით თუ ჩვენში არსებობს სინანული ნამდვილი და არა ფარისევლური და სადუკევლური აღსარება არამედ ნამდვილი სინანული მას აუცილებლად აქვს ნაყოფი ეს ნაყოფი რა არის ჩვენ მეტნაკლებად ძალიან კარგად ვიცით გადის დრო წუთი-წუთს ემატება დღე-დღეს თვე-თვეს წელიწადს და ადამიანი შეიძლება თვითონ ვერ ხვდებოდეს მაგრამ გარედან მაყურებელი ადამიანი ხედავს ეს ადამიანი იცვლება მისი ჰაბიტუსი მისი გამოხედვა მისი ჟესტიკულაცია მისი ყველაფერი და იგი ნელ-ნელა ემსგავსება ვის რა თქმა უნდა იესო ქრისტეს თუ ეს პროცესი არ არის ოღონ ადამიანი თვითონ ამას ვერ ხედავს შენ თუ დაინახე რომ ქრისტეს ემსგავსები და დღეს უფრო გავხარ ქრისტეს ვიდრე გუშინგავდი ეს უკვე სრული ხიბლის მდგომარეობაა იმიტომ რომ აი ამ პროცესს ღვთის საოცარი განგებულებით ისეთი რამ ჩვევია რომ ადამიანი ვერასოდეს დაინახავს ვერც საკუთარ სიმდაბლეს ვერც საკუთარი სიყვარულის უნარს ვერც უფლისადმი ერთგულების უნარს და ვერ დაინახავს იმას რომ ქრისტეს გავს პირიქით ის მეტად და მეტად რაც მეტად უახლოვდება ქრისტეს უფრო მეტად და მეტად ღმერთი აჩვენებს დაცემულობის ფენომენს აი ჩვენ ვიცით ადამიანი დაეცა ადამიანი ესე იგი ღმერთს დაცილდა ეს ფენომენი დაცემულობისა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ხშირად ვივიწყებთ ამის შესახებ ეს რა ფენომენია ეს ის ფენომენია რომ ადამიანს ღმერთთან ყოფნა არ შეუძლია აბრაამი მისი შვილები წინასწარმეტყველნი დიდებულნი ესაია რომელიც მეხუთე მახარებლად იწოდება იოანე ნათლისმცემელი მეტი დიდი ვინ თქვა უფალი თავად აქებს მას ყველანი ჯოჯოხეთში მიდიან ხედავთ ადამიანის დაცემულობის ხარისხი ფენომენი დაცემულობისა რას ნიშნავს როგორიც არ უნდა იყო ჩვენ ხომ მოგწონს საკუთარი თავი ხომ მოგწონს ისე როგორიც არ უნდა იყო დაცემულობის ფენომენი იმდანად გამჯდარია დაცემულობა ჩვენში რომ ჯოჯოხეთის იქით ვერ მიდის ადამიანი და ეს უფსკულია გესმით აი ადამიანი კეთილშობილი სულსიკეთ ვერ ახერხებს ანუ ეს არის მდგომარეობა დაცემულობისა ეს ნიშნავს იმას რომ ამის დანახვა ეს ადვილი არ არის იმიტომ რომ ეს არის უფსკული და ღმერთი თუ შენ სწორა სულიერი ცხოვრებით ცხოვრობ ნელ-ნელა ისწრაფი რა ღვთისაგან გაჩვენებს დაცემულობასაც და ამიტომ შენ შეუძლებელია შენში გაჩნდეს რაღაცა ყოყოჩობის ესეთი მომენტი რომ აი მე ქრისტეს დავემსგავსე იმიტომ რომ რაც მეტად ემსგავსები ქრისტეს ამავე დროს მით მეტად ხედავ ადამიანი რომ ხარ რა მდგომარეობაში იმყოფები ხო და აი ეს ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს
ამიტომ ეს გვახსოვდეს იმიტომ რომ არ შემოგვეპაროს ან ხიბლი ან სასოწარკვეთილება თუ ხედავს დაცემულობას ადამიანი და ვერ ხედავს ღვთისაკენ სავალ გზას ესეც არაჯანსაღი მდგომარეობაა და აი ნაყოფი სინანულისა ეს არის ცხოვრების წესი როგორც გითხარით და ესეთი ადამიანის გარშემო მთელი გარეგანი ცხოვრებაც იცვლება ნელ-ნელა და სწორედ ამიტომ არის რომ უფალი თავის მოღვაწეობას საზოგადოებრივ მოღვაწეობას იწყებს სწორედ ნათლის დღებით მას ხო ნათლის დღება არ ჭირდება ხო ხვდებით რატო არ ჭირდება იმიტომ რომ ის ღმერთია ის პიროვნულად ღმერთია ის სამყაროს შემოქმედი უბრალოდ ადამიანური ბუნება მიიღო მაგრამ არა დროებით არამედ მუდამ ოღონ ეს მუდამ ჩვენთვის მას ეს არ ჭირდებოდა არც დროებით არც მუდამ ჩვენთვის გააკეთა ეს მიიღო ეს და მაგრამ მას არც სინანული ჭირდება არც განწმენდა ჭირდება არაფერი არ ჭირდება მაგრამ ამას აკეთებს ჩვენთვის საერთოდ ხორციც ჩვენთვის მიიღო საერთოდ ჩვენთვის დაიბადა საერთოდ ყველაფერს ჩვენთვის აკეთებს რასაც ჩვენ ვხედავთ ქრისტესთან ხო აი დღესაც წირვა აღესრულა და ჩვენ თავის სისხლს და ხორცს გვაძლევს ამას ყველაფერს ჩვენთვის აკეთებს და ასევე წყალში შედის ჩვენთვის და გვაჩვენებს რომ იმისათვის რომ შენ მე დამემსგავსო შენ ჩემსკენ ანუ ჩემნაირი გახდე და ჩემი მიმდევარ და ჩემი მოწაფე გახდე აუცილებელია რომ დაიწყოს სინანულით აი იმ სინანულით რომელზეც ვსაუბრობ ამიტომ დღევანდელი დღე როდესაც უფალი შედის იორდანის წყლებში ამით ჩვენ გვეუბნება რომ შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა შეინანეთ ანუ განიცადეთ მეტამორფოზა შინაგან და დაიწყოს ეს სრულება თქვენში ოღონ არა ფარისევლური და არა სადუკევლური ანუ არა ცრუ რელიგიური არამედ ჭეშმარიტი სულიერი სინანული ეს არის პირველი რაც უნდა გავაკეთოთ დღევანდელი დღიდან გამომდინარე და გავახსენოთ საკუთარ თავს თუ ეს ვიცოდით მეორე მაცხოვარი შედის წყალში წყლის სტიქია წყალი როგორც ასეთი ერთგვარი სიმბოლოა პირველ ქმნილი მატერიისა, ვისაც ბიბლია წაკითხული გაქვთ, იქ კარგად ჩანს, თუ პირველი სამყაროს შექმნა როგორ ხდება მოწესრიგება, ჯერ პირველ ქმნილი მატერია იქნება, სინათლე იქნება და შემდეგ ხდება ამ პირველ ქმნილი მატერიის მოწესრიგება და იქ წყალს საკმაოდ ისეთ სიმბოლური დატვირთვა აქვს, ამას რო წაიკითხავთ, ნახავთ, ამიტომ წყალში შესვლა ეს არის სიმბოლური სახე მატერიის საძირკველში, მატერიალს პირველ სახეში ღვთის მადლის შესვლისა და ეს არის დასაწყისი შეიძლება ასე ითქვას სამყაროს განწმენდა განახლებისა. იმიტომ რომ სამყარო შექმნილია ადამიანისთვის და ადამიანი რო დაეცა, ესეც ბიბლიური სწავლებაა, თქვენ რო წაიკითხავთ, ნახავთ, თუ რა მდგომარეობაში ჩავარდა სამყარო მას შემდეგ, რაც ადამიანმა ღმერთთან ერთობაზე უარი თქვა, როგორ დამახინჯდა შეიძლება ასე ითქვას, მიუხედავად ის მშვენიერება აქვს, მაგრამ არ არის ისეთი, როგორიც იყო პირველქმნილი სამყარო და ადამიანის განახლებით იწყება სამყაროს განახლება. ამას პავლე მოციქულიც გვასწავლის პოეტურად აღწერს, როგორ იტანჯება ეს სამყარო, თუნდაც ქვა არ შეიძლება იტანჯებოდეს მზე, მაგრამ ამას პოეტურად აღწერს. ანუ მთელი სამყარო უნდა განახლდეს. მე პეტრე მოციქულიც ამას გვასწავლის, როგორ ღვთის მადლში, როგორ გადადნება ეს ყველაფერი და ახალ განახლებულ სამყაროს წარმოჩინდება და აი, სწორედ განკაცდა ადამიანური ბუნება მიიღო და მთელი სამყარო ქრისტიანული სწავლებით არის შექმნილი ადამიანისათვის და ადამიანური ხორცის და ბუნების გაგრძელება შეიძლება ასე ითქვას, ხორცის ეს ცოტა უხეში სიტყვა, ადამიანური არსის და ადამიანური ბუნების გაგრძელება და უფალი შედის წყალში, იმიტომ რომ აგინახიათ ალბათ ნათლისღების ხატებზე არის წყალში არ ვიცი ახლა ხატიროა დაბზენებული აქ არის თუ არა, მაგრამ იქ ჩანს ხოლმე დადგუნული უფალო დგას წყალში, დადგუნული ყავს ვეშაპი, გველეშაპი რაღაც ესეთი, ანუ ურჩხული, ანუ სიმბოლო დემონისა. ანუ ეს სამყარო ადამიანთან ერთად დაპყრობილი ყავს ბოროტსულს და უფალი შედის წყალში და იწყება განახლება, იწყება დადგუნვა ბოროტის სულისა, რომელიც ამ ეტაპზე ჯერ კიდევ არის თავადი ამას ოფლისა, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის და აი განწმენდა განახლების დაწყებაა და რომელიც საბოლოო ჯამში ძველის ნაცვლად ახალი ცისა და ქვეყნის შექმნა ბჭყალებში, იმიტომ რომ ეს განახლებაა და არა შექმნა დასრულდება და ახალი ზეციური იერუსალიმის
მონიჭებით, რომელიც ზეციდან ჩამოვა. ეს ყველაფერი აღწერილია გამოცხადებაში. მე მინდა გამოცხადების აი რაღაც ამონარიდი წაიკითხოთ, რომელიც ძალიან საინტერესოა. მე ვფიქრობ, ეს არის გამოცხადების იოანეს, ანუ ეს არის ბიბლიის ბოლო წიგნი. ეს არის 21 თავი. აქ არის ესეთი სიტყვები. თქვა მჯდომარემან მან საყდარსაზე და საყდარზე უფალი ზის და უფლის სიტყვებია. აჰა ესერა, ეს უფლის სიტყვებია. აჰა ესერა ყოველსავე ახალ ვყოფ. მე ეს სიტყვები ხშირად მიხსენებია სხვადასხვა საუბრისას. ეს ქრისტეს სიტყვები, აჰა ყოველსავე ახალ ვყოფ. ანუ ყველაფერს ახლიდან განვაახლებ, მოკლედ ეს სიტყვები მე ხშირად მიხსენებია მელ გიბსონს გამოყენებული თავის ქრისტეს ვნებაში, სადაც იგი ჯვარი მიაქვს და ჩაიმუხლებს სიმძიმისაგან დაეცემა იქ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სიუჟეტია, ღვთისმშობელი მიირბენს და ასე სიტყვებს ეუნება, შეხედავს დედას და ეუნება, აი ხედავ მე ყოველივეს ახალს ვყოფ. ხედავ იმისათვის რომ ყველაფერი ღმერთმა განაახლოს და დაუბრუნოს არა უბრალოდ პირველ სახე, არამედ აღმატებული სახე, იმიტომ რომ ადამიანის განახლებული მდგომარეობა ისეთია, რომ ის აღარ ასუდეს დაეცემა, როგორც ადამი დაეცა, იმის გამო, რომ ადამიანი არის აბსოლუტურად თავისუფალი არჩევა, თავისუფალი არსება, თავის პიროვნულ არჩევანში. გესმით, აი ღმერთმა თავის შეზღუდა, ღმერთმა ყოვლის მყრობელმა შეზღუდა თავისი თავი, ესეც მისი ყოვლის შემძლეობის ერთ-ერთი გამოვლენა, თავის შეზღუდა ადამიანის თავისუფლებით და ეს თავისუფლება იმდანაც ძლიერია, რომ ღმერთის ნება, უბრალოდ ღმერთის ნება, საკმარისი არ აღმოჩნდა, რომ სამყარო განაახლოს დაცემული სამყარო და რა ტკივილის, რა ტანჯვის გავლა მოუწია, რომ შენი ნება შეერთდეს ღვთის ნებასთან, დაგანახოს ძალმოსილებით ვერ გაჩვენებს, სიყვარულით მაინც დაგვანახოს თავი და ჩვენ რომ გადავწყვიტოთ, რომ კი უფალო, ჩვენ შენთან ერთად ვართ და აი ამ ერთობით ეს სამყარო განახლდეს, იმიტომ რომ სამყარო ჩემთვის შექმნა ღმერთმა. ეს სამყაროც არ ჭირდება ღმერთს, გესმით? ესეც ჩემთვის შექმნა. ამიტომ ჩემი ნების გარეშე ეს სამყაროც ვერ გარდაიქმნება და უფალს რა გზის მოვლა და დაჭირდა, რომ მე თქვა იყავ ნება შენი უფალო და მიუხედავად სიტყვით კი არა, სიტყვით ამას ყოველდღე ვამბობთ. ჩვენი ცხოვრების წესით, ჩვენი მთელი არსებით, რომ უფალთან ერთად აი ამ სინერგიაში ყოფი მასთან ერთად, უფალმა შეძლოს სამყაროს განახლება. აი რა გზის გავლა უწევს, როგორც იქ ფილმშია, მაგრამ ეს ფილმი აღებულია რა თქმა უნდა სიუჟეტის სახარებიდან და აი ეს სიტყვები საყდარზე მჯდომარე უფლისაგან გამოცხადებაში. აჰა ესერა ყოველსავე ახალ ვყოფ. და მრქვამე იოანეს უთხრა, ანუ იოანეს უთხრა. მე დამრქვამე ვიქმენიმე ანი და ჰოი, დასაბამი და დასასრული. ანუ ყოვლის მომცველი, ანი და ჰოი ნიშნავს ალფა და ომეგა, იგივე ბერძნულად ყველაფერს რომ მოიცავს, მთელ სამყაროს, მთელი სამყაროა მასშია. დასაბამი და დასასრული. მე წყურიელსა მივსე წყაროისა, მისგან წყლისა, ცხოველისა უსასყიდლოდ. ეს ვისაც წყურია მე ეს წყურვილი, წყალი, ეს სიმბოლური სახეებია, რომელსაც უფალი ამბობს, თუ როგორია მორწმუნე, რომ გულში წყარო უნდა ქონდეს უკვდავი წყლისა და ასე შემდეგ, ამაზე საუბრობს კვლავ და მივცე წყლისა, ცოცხალი წყლისა უსასყიდლოდ. აქ ხას უსვავს იოანე როგორ იოანეს გამოცხადება აქ, ანუ თავად ქრისტე ეცხადება და ეუნება უსასყიდლოდ, ქრისტეს სიტყვებია. რას ნიშნავს უსასყიდლოდ? კიდევ იმას, რომ ადამიანს რესურსი თავის თავში ის, რომ სასופველი დაემკვიდროს არ აქვს. როგორც არ უნდა იღვაწო, რაც არ უნდა აკეთო. ცხონების მადლი გეძლევა უსასყიდლოდ. ეს ჩვენ გვავიწყდება. ეს ამის დავიწყება და ფარისევლობამდე ერთი ნაბიჯია დარჩენილი. ხიბლამდე ერთი ნაბიჯია დარჩენილი, როგორც კი გავიწყდება, რომ არანაირი შენი ღვაწლი არ არის არაფრის გარანტი აბსოლუტურად. ჩვენ მოვდივართ გარანტიისათვის. აი მე ხო ვილოცე, მე ხო ვიღვაწე, მე ხო ვაკეთე, აი მე მოვედი ვეზიარე. გარანტიებს ითხოვს ადამიანი ღმერთის, გარანტიები ღმერთ, ეს სიტყვა თავის თავში მკრახელობას ატარებს. ეს ნიშნავს, რომ შენ თავს ვერ ხედავ, შენ უღირსობას ვერ ხედავ, შენს არსებას ვერ ხედავ და საერთოდ ღმერთთან გონია, რომ შეიძლება ივაჭრო. ერთადერთი გზა არსებობს ღმერთთან ურთიერთობის.
მოსიყვარულე შვილის მდგომარეობა. და ჩვენ რაღაც თითქოს ბიზნეს პარტნიორები ვართ. ისე მე ამას ვაკეთებ, ახლა შენს გამიკეთე. მე ისე მოვიქეცი, შენ ახლა ესე მომეკეცი, არ გამოვა ეს. მხოლოდ შვილი, მხოლოდ, მაგრამ შვილობა გაცილებით ძნელია ვიდრე ბიზნეს პარტნიორობა. იმიტომ რომ შვილი გარეგნულად, განაზედაპირულად, არამედ არსით უნდა იყოს ერთგული და მოსიყვარულე მამის. გესმით? ანუ ნამდვილი უნდა იყოს. არანერი რაღაცა აი თამაში, მსახიობობა, დაფარვა, აგამოვა, ნამდვილად შვილი უნდა იყოს. არაფერი არ უნდა იყოს შენში ისეთი, რომელიც შვილობას ბიწიას გახტის, ანუ უბრალოდ შვილობას რაღაცას შერყნის ან დააკნინებს, იმიტომ რომ ან ხარ შვილი ან არა ხარ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ უსასყიდლოდ ეს უნდა დავინახოთ. გვეძლება უსასყიდლო და დამთავრდა. რომელმან ძლოს და ძლევაშიც ეს არის სწორედ, რომ შვილი გახდე და აი ამით და შვილობაში ხელს რა გვიშლის? შვილობაში ხელს გვიშლის ჩვენი დაცემული ბუნება, ამასოფლისული, დემონი, ყველაფერი ხელს გვიშლის შვილობაში. იმიტომ რომ ისინი გეუნებიან, ცდილობენ, რომ მათი ერთგული გახდე და არა ქრისტესი. რომელმაც ძლოს მივსცე მას, ესე ყოველი, ანუ რაზეც არის საუბარი სასופველი და ვიყო მისა ღმერთ და იგი იყოს ჩემდა ძე. ნუ ეს გახსოვთ ეს ძველ აღთქმაში წარი ეს სიტყვები წინასწარმეტყველთან ისინი იყვნენო იყვნენ მე ვიყო მათთა ღმერთი და ისინი იყვნენ ჩემდა ძეებ და ასულებ. ანუ ჩვენ მისი შვილები ვხდები. ეხლა აქ არის ცოტა მძიმე სიტყვები და მე ვიფიქრე წავიკითხო თუ არ წავიკითხო მეთქი, მაგრამ ნუ თქვენ ახლა იმედია რომ კითხულობთ წმინდა წერილს და თქვენ კითხულობთ, ამიტომ თქვენთვის არ იქნება ეს სიტყვები უცხო, ამიტომ მე წავიკითხავ, როცა საუბრობს, ესე იგი თუ ვინც ძლოს, ანუ ვინც იქნება შვილი, ის იქნება მართლა ძე და ყველაფერი მიეცემა, ხოლო მოშიშთა, აქ ღვთისშიშზე კი არ არის საუბარი. აქ სხვა შიშია საუბარი. მოშიშთა და ურწმუნოთა და ცოდვილთა და საძაგელთა და კაცისყლელთა და მეძავთა და მწამლველთა და კერპსახურთა და ყოველთა მტყუართა ნაწილი მათი იყოს ტბას ამას ცეცხლითა და წუნწუბითა მოტყინარზე. ტბა ცეცხლის ტბა წუნწუბით, ანუ გოგირდით და მოტყინარე რო ბრიალებს, აი ესე ავარვარებული გოგირდის ცეცხლოვანი ტბა. აი ესე იგი ესეთი ადამიანების, ვინც საბოლოო ჯამში ურწმუნოა, ვინც შეგნებულ, აქ არის ღვთის შეგნებულად უარყოფილ ადამიანებზე, მათი ადგილი არის ტბა წუნწუბითა და ცეცხლთა მოტყინარე, ანუ აბრიალებული გოგირდის ტბა. რომელი არის სიკვდილი იგი მეორე. ბიბლია განარჩევს ორ სიკვდილს, პირველი სიკვდილი ეს არის, როცა ჩვენ ხორცელად მოვკვდებით და მეორე სიკვდილი, როცა ადამიანი სულიერად კვდარი. სულიერად კვდა სიკვდილმა შეიძლება გაუსწროს ხორცელ სიკვდილს, ასეთებზე ამბობს უფალი, აცადეო მკვდრებმა თავისი მკვდრები დამარხონ. თუ ადამიანმა გადაწყვიტა, ოღონ ეს ჩვენ არ შეიძლება ვიცოდეთ. პრინციპში არც ამ ადამიანმა, ალბათ მხოლოდ ღმერთმა იცის, თუ ადამიანმა თავისუფალი არჩევანის რეალიზება მოახდინა უკვე და ჯერ კიდევ ბიოლოგიურად ყოფი არსება ცოცხალი უკვე გადაწყვეტილება მიღებული აქვს, რომ მას ღმერთი შეგნებულად არ უნდა, ის უკვე მკვდარია. თუნდაც ბიოლოგიურად ცოცხალი იყოს. და ეს სიკვდილი ავლენს თავს სწორედ გარდაცვალების მერე. მთელი საშინელებით ის მერე ავლენს თავს. ეს არის ადამიანის თავისი არჩევანი. ეს არის სიკვდილი მეორე. ისე როგორც ორი დაბადება არსებობს, ხო არის ხორცელი დაბადება და არის სულიერი დაბადება. სიკვდილიც ორია. აი ამის შემდეგ იქ არის აღწერილი ის ქალაქი, რომელიც ჩამოდის ზეციდან. მიჩვენა მე ქალაქი წმინდა იერუსალიმი, გარდამომავალი ზეცით ღმრთისაგან. ეს ქალაქი ძალიან დაწვრილებით არის აღწერილი. რა თქმა უნდა, ეს სიმბოლური სახეებია, მაგრამ ეს სიმბოლური სახეები ისეთი მშვენიერია, რომ აი ალბათ ვერცერთი თანამედროვე კინემატოგრაფიამ შეიძლება კიდე რაღაცა მოახერხოს, მაგრამ ალბათ ვერ გამოვა. ეს არის სიმბოლური სახეები, მაგრამ ეს სიმბოლოები ძალიან მშვენიერია ესეთი სამყაროში, რო ცხოვრობდეს ადამიანი. ესე იგი, მიჩვენა მე ქალაქი წმინდა იერუსალიმი, გარდამომავალი ზეცით ღვთისაგან და მე ამბობს, რომ და ტაძარი არ მიხილავს მას შორის. აი ქალაქში ეკლესია ვერ ნახა ტაძარი.
რამე თუ უფალი ღმერთი ყოვლისამყრობელი ტაძარ მისა არს და კრავი იგი. ანუ ღმერთია ტაძარი. კრავში ამ შემთხვევაში ღმერთი ყოვლადწმინდა სამებო, მაგრამ კრავში ამ შემთხვევაში იგულისხმება იესო ქრისტე. გესმით ახლა კითხვას ვამენ ხოლმე რომ თუ ცხონდი მამაო ქრისტეს ვნახავ და არის ხოლმე მე მახსოვს სწავლობდი აკადემიაში მაშინ და ესეთ პოლემიკაც კი იყო რომ შეიძლება ცხონდე და ქრისტე ვერ ნახო. ნუ რა სისულელია ხო წარმოგიდგენია. ცხონება სწორედ ქრისტესთან მყოფობაა და რა თქმა უნდა აგერ თქვა აპოკალიფსის არის ნაჩვენები რომ იქ არის ქრისტე. კრავი ამ შემთხვევაში ქრისტეს სიმბოლოა. და ქალაქსა მას არა უხმს მზე, ქალაქს არ ჭირდება მზე, ანუ მთვარე, გინდა მთვარე მნათობად. რატო? რამე თუ დიდება მან ღმრთისამან განანათლაგი ღვთისნათელი ეგ არ არის საჭირო სხვა მნათობი და სანთელ მის არს კრავი იგი და ეს ღვთაებრივი ნათელი გამოდის კრავიდან. ანუ აი რაც დაახლოებით ფერისცვალების დროს ხდება, აი ეს. ანუ ეს არის ის მდგომარეობა, ის რაც მომავალში იქნება, მაგრამ ის იწყება დღეს, როდესაც უფალი შედის წყალში და იწყებს განახლებას მთელი სამყაროსი წყალში შესული. აი ეს ნიშნულობაც აქვს უფლის ნათლისღებას. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის სამება, ჩვენ ვიცით, რომ გამოცხადებით, მაგრამ სამყაროსათვის ყოველთვის ღმერთი იყო და ეხლაც არის ერთი, ხოლო ღმერთი შიდა ცხოვრებისათვის როგორც ხშირად გვითხოვს არის სამება, მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სულიწმინდა ღმერთი. ეს ფარულად თითქოს ძველ აღთქმაში არის ამაზე ნიშნები, მაგრამ არა განცხადებულად ამის თავის მიზეზი ჰქონდა. პირველად სამყაროში რომ ღმერთი არის ერთი, მაგრამ სამპიროვანი, ანუ ღმერთის შიდა ცხოვრება პირველად განცხადდა სწორედ ნათლისღების ჟამს, როცა ძე ინათლებოდა, ხორციელად ხედავდით, მამისგან ხმა ისმოდა, ხორციელად გვესმოდა და სულიწმინდა ვითარცა ტრედი, არა ტრედი, არამედ ვითარცა ტრედი და ადგრებოდა, ასევე ხორციელი თვალით იხილვებოდა. ანუ მე კვირასაც გითხარით, აი ადამიანური გრძნობებისათვის ადამიანური სენსორიკისათვის, გრძნობადი აღთქმისათვის შეიძლება ასე ითქვას, პირველად განცხადდა ყოვლადწმინდა სამება, როგორც შინაგანი ცხოვრება ღმერთისა. რატომ? რისთვის განცხადდა ახლა? რა თქმა უნდა, არა იმისათვის, რომ ჩვენ ცნობის მოყვარება დავიკმაყოფილოთ, რომ ესე იგი ღმერთი ყოფილა სამება, ხედავ, მე გავიგე. და ჩვენ ძალიან ხშირად სწორედ ეს ჩვენი ქრისტიანობა სწორედ ამის იქით არ მიდის, რომ თეორიული ცოდნა გვაქვს. ჩვენ გვწამს ღმერთი ყოვლადწმინდა სამება. თქვათ, მუსულმანებს არ აწამთ, იუდეველებს არ აწამთ, მათ წამთ ერთი ღმერთი, მაგრამ შიდა ცხოვრებაში ჩახედულები არ მიიღეს, არ უნდათ, ხო? ჩვენ რო გვწამს, რამე განსხვავება თუ არის? ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს დამოკიდებულებაში ღვთისადმი, ჩვენს პრაქტიკულ სულიერ ცხოვრებაში. ძალიან ხშირად ჩვენ არ განსხვავდებით სხვა მორწმუნეებისაგან და ეს ძალიან ცუდია. ჩვენ კვლავ ერთ ღმერთზე ვსაუბრობთ, რომელიც ჭეშმარიტია, ეს ღმერთი ერთია, მაგრამ შიდა ცხოვრებაში რო ჩაგვახედა ღმერთმა და რისთვის ჩაგვახედა? მე არა ვარ ფილოლოგი და მე არ შემიძლია სიტყვების თქვათ ეტიმოლოგია მოვიძიო, მაგრამ თვითონ ეს საოცარი სიტყვა სამოთხე ძალიან ბევრის მომასწავლებელია ხოლმე ჩემთვის. მე კიდევ ვიმეორე, მე შეიძლება საშინელ სამარცხინო შეცდომას ვიშვებ ფილოლოგიური თვალსაზრისით, მაგრამ სამოთხე ჩემში იწვევს აი ამ ასოციაციას, რომ მეოთხე ვარ სამში. ღმერთი სამებაა და მე მეოთხე ვარ და წმინდა მამებთან გვხვდება ეს, რომ ყოველი ცხონებული ადამიანი არის მეოთხე. ჩვენ ვიცით, ხო, უფალი როგორ ამბობს, რომ მოვალთ და დამკვიდრდებით. ადამიანის გულში მოვალთ და დამკვიდრდებით. და რომ უფალი გვეუბნება, რომ სადაც მე ვარ, მინდა იქ იყო და ყოვლადწმინდა სამების წიაღშია მარჯვენით ღვთისა და მამისა მჯდომარე, ხო? ანუ გესმით, ჩვენი სამშობლო, მაგრამ სასუფეველი არის ღმერთი, სასუფეველში მყოფობა არის ღმერთში მყოფობა. ეს არის და ჩვენ გულშიც მკვიდრობს ყოვლადწმინდა სამება და თავად უფალი ამბობს და ჩვენც ესე იგი იქითკენ მივისწრაფით. ამიტომ ეს შიდად და ჩვენ ვესაუბრებით მამას ცალკე, ძეს ცალკე და სულიწმინდას ცალკე. ამის საშუალება მოგცა ღმერთმა და ბუნებრივია, რომ ამან ჩვენზე უნდა სერიოზული გავლენა მოახდინოს და მართლაც უნდა ვიყოთ ყოველი ცხონებული მეოთხეა ყოვლადწმინდა სამებაში და
სანამ გარდავიცვლებით, მანამდე ეს ცხოვრება ყოვლადწმინდა სამებაში ჩვენში უნდა არა უბრალოდ გაცოცხლდეს, არამედ დომინირებდეს გარკვეულწილად. ესე იგი ჩვენ მე ვლაპარაკობ იდეალურ მდგომარეობაზე, მესმის ჩვენ ძალიან შორსა ვართ სამწუხაროდ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ საითკენ მივდივართ. ნიშნული უნდა გქონდეს, მონიშნული, ეს ძალიან ზემოთ არის ეს ნიშნული, ძალიან ზემოთ არის. თვალუწვდენელ სიმაღლეზეა, მაგრამ ეს ჩვენ სტიმულს გვაძლევს, რომ ჩვენ არ გავჩერდეთ და ვიმოძრაოთ. და ამას ჭირდება გულმხურვალება, სულის დუღარება და ასე შემდეგ. სინანული, ღვთისშიში, ცოცხალი რწმენა. და აი ჩვენ მოვინათლეთ, ნათლობა ნიშნავს სწორედ იმას, რომ ადამიანი ხდება ძე ღმერთის ნაწილი, რომელიც მერე კიდევ უფრო მტკიცდება, ანუ ეს არის ეკლესიაში შემავალი პირობა, ხო, ნათლობა. ქრისტეს შვილობა ჩვენს არსებაში შემოდის. ადამიანი იბადება როგორც ადამის შვილი იყო და ადამიანი იბარდება როგორც ქრისტეს შვილი. შემდგომში როცა ადამიანი მერე ეზიარება, ეს ზიარების მადლი ადამი და სინანული და ზიარება ამ ქრისტეს შვილობას ჩანასახი მდგომარეობაში ყოფს, გაზრდის და მთელ ჩვენ არსებას მოიცავს, როგორც საფუარი მთელ ცომს მოიცავს. და ჩვენ ხვდებით ძე ღმერთის ჰიპოსტაში, ძე ღმერთის პიროვნებაში ყოფი ქრისტეს ადამიანურ ბუნებასთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტეს სხეულის გაგრძელებანი ვართ ყველანი. მირონცხება, როდესაც თითოეულ ჩვენთაგანთან მოდის სულიწმინდა ღმერთი და მოდის იმისათვის, რომ ჩვენი პიროვნული, ამაზე ხშირად გვისაუბრია, ჩვენი პიროვნული თავისუფლება უზრუნველყოს, რომ ჩვენ, როგორც ღვთისმეტყველები გვასწავლიან, მოვწყდით რა ამ დეტერმინირებულ სამყაროს, ანუ ამ მიზეშედეგობრივ, ანუ სადაც პიროვნული თავისუფლება არ არსებობს ამ სამყაროში, მოვწყდით რა ამას, არ გავხდეთო დეტერმინირებული ძე ღმერთში, არამედ შენარჩუნებული გქონდეს პიროვნული თავისუფლება და პიროვნული თავისუფლებას გვინარჩუნებს სულიწმინდა ღმერთი, რომელიც გვასწავლის ღმერთის შვილობას, ძე ღმერთის ძმობას და თანამკვიდრობას. გვასწავლის არა თეორიულად, არამედ პრაქტიკულად, ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, ყველა სათნოებას გვასწავლის, ყველა სათნოებაში ჩვენთან ერთად არის, ლოცვაში ჩვენთან ერთად არის, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და იესოს ლოცვა, რომელიც არის გაცოცხლებული ცხოვრება ადამიანისა ყოვლადწმინდა სამებაში, მე ადრეს გითხარით, როცა ადამიანი იესოს ლოცვას ლოცულობს, იგი ყოვლადწმინდა სამებაში იმყოფება და ყოვლადწმინდა სამება მასში იმყოფება, იმიტომ რომ ჩვენ რო გწამს, რომ იესო ქრისტე სამყაროს შემოქმედი ძე ღმერთია, ეს არის მამის მადლი და თუ ჩვენ შვილებრივად ვემორჩილებით და ღმერთს და იესო ქრისტეს ძე ღმერთს ჩვენს უფლად მივიღებთ და მას ბოლომდე ვემორჩილებით, ეს შესაძლებელია მხოლოდ იმის გამო, რომ სულიწმინდა ღმერთი არის ჩვენთან და ჩვენ ამას გვასწავლის, ჩვენ ამას გვეხმარება, ჩვენ ამაში გვეხმარება. საერთოდ ჩვენი ქრისტიანობა მხოლოდ მაშინ იქნება რეალიზებული, ჩვენ ხვდებით, როდესაც კიდევ ვიმეორებ, ჩვენში ძალიან ცოცხალი იქნება ქრისტეს მოწაფეობა და მისი ერთგულება. ოღონ ეს თეორიულად შეიძლება ადამიანმა გაიგოს, რომ აი ეს ყოფილა ქრისტიანობა, მაგრამ ეს რომ ცხოვრებაში გაგიცოცხლდეს, აუცილებელია სულწმინდის დახმარება. ოღონ ეს ამაზე მეტად როგორ თქვა, მე არ ვიცი, მაგრამ წმინდა მამები ესე გვასწავლიან, მაგრამ აი იესოს ლოცვა ყველაზე მეტად გეხმარება ამაში, იმიტომ რომ მე წინაზეც გითხარით, იმის წინაზეც გითხარით, რომ როცა ადამიანი ცდილობს, რომ როცა ადამიანი ცდილობს ღმერთთან ურთიერთობას და იესოს ლოცვა როგორც გონიერი ლოცვის გასაღები მას ამაში ეხმარება, ადამიანი შინაგანი სამყარო იღებს იმ გამოცდილებას, რასაც ღმერთთან ურთიერთობა ქვია, ეს არის მადლის მიერი განცდა, რომელიც ადამიანში აღძრავს მეც სურვილს სათნო ცხოვრებისა, აღძრავს მეც მდგომარეობას ღვთისშიშისა, საკუთარი უღირსების დანახვისა, სიმდაბლისა, მოყვასის სიყვარულისა, მოყვასის სიბრალულისა, ტირილისა, მოყვასის ცოდვებისა და უღმერთობის გამო
ტკივილისა, მათი ტკივილის უფრო მეტად განცდისა, ვიდრე ეს ადამიანი განიცდის, ანუ მაგრამ ეს ყველაფერი ადამიანის დამსახურება არ არის. ადამიანში ეს ხდება იმის გამო, რომ სულიწმინდა მოქმედებს მასზე და ეს მოქმედება შეიგრძნობა, განიცდება, როცა ადამიანი ცდილობს თავის გულის გულში, სადაც ჩვენთვის სამწუხაროდ ამ ეტაპზე სრული სიბნელეა, იმიტომ რომ ვიხედავთ გულში ვერაფერს ვერ ვხედავთ, მაგრამ იქ ნელ-ნელა იწყებს გაცოცხლებას, დაიწყებს გაცოცხლებას თუ ამ მიმართულებით ვიმუშავებთ, რომ გაცოცხლებას რას? ჩვენი შეგრძნება, რომ ღმერთი ჩვენთან არის და ეს ისეთ შეგრძნებაში ავლენს თავს, რომელიც სიტყვით არ გამოითქმება, მაგრამ რომელიც ადამიანს სრულად ავსებს შინაგანად, ავსებს ისე როგორც არაფერი და ვერაფერი ვერ გაავსებს და ამის მერე როცა გარკვეული დროით ის მინელდება, მე ხვდები რომ ამ ქვეყანაზე არაფერი აღარ არის შენთვის საინტერესო, მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შენ უკვე იცი გემო ღმერთთან ურთიერთობისა. აი ეს არის იესოს ლოცვის ესე იგი ნაყოფი და ამით ადამიანი გარდაცვალებამდე ნელ-ნელა იწყებს ყოვლადწმიდა სამების საუფლოში ცხოვრებას და ეს სიტყვა ნუ გაშინებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წირვას ამით ვიწყებთ, კურთხეულარს მეუფება, ყოველ ცისკარს ამით ვიწყებთ, ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ სიტყვით ჩვენი აღსარებლობით ეს გამოვხატოთ, მაგრამ ეს რეალურად უნდა გავაცოცხლოთ ჩვენში და კიდევ ვიმეორებ, ამისათვის გვჭირდება გააზრება სულიერი ცხოვრებისა და გონიერი ლოცვის სწავლა. და ყველაფერ ამის დასტურად, რომ ეს ესია და დღევანდელ დღეს რომ ეს ყველაფერი დაიწყო, ყველაფერ ამის დასტურად გვაქვს ის რაც სამწუხაროდ რის გამოც ყველაზე მეტად მოდიან ხოლმე ადამიანები ამ დღეს, ეს არის ნაკურთხი წყლის ფენომენი, ანუ უხრწნელობა ნაკურთხი წყლისა და იგი ერთგვარად, აი შეიძლება ითქვას, ღვთის განცხადების, ანუ ნათლისღების საეკლესიო დღესასწაულის, რაღაც ესეთი მადლმოსილი ბეჭედია, საერთოდ ქრისტიანობაში აი მუდმივი სასწაულის მყოფობა საღვთისმეტყველო თვალსაზრისით თითქოს ამოვარდნილია კონტექსტიდან, იმიტომ რომ ქრისტიანობაში თავარი არ არის სასწაული, პირიქით ხელისშემშლელის არის მრავალი ადამიანის ცხოვრებაში, აი მაგალითად, თუნდაც დღევანდელი დღეს ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, იმიტომ რომ ნაკურთხი წყალი წაიღოს. ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, თქვათ, აღდგომას, რომ ესე იგი იერუსალიმიდან ჩამოტანილი ცეცხლი წაიღოს. ანუ ადამიანებს მხოლოდ გარეგანი იზიდავს, ეს პრობლემა არის. სახარებას რო კითხულობთ, ნახავთ როგორ მიდრეკილი არიან ადამიანები, სასწაული იხილონ და უფალი როგორ ხას უსვავს, რომ ეს ცუდია. ამიტომ აი ესეთი მუდმივი სასწაულის არსებობა განაღმერთს გაუჭირდებოდა სასწაულების უხდებოდეს. ეს ძალიან ხშირად უფრო დამაკნინებელია ჩვენი სარწმუნოებისა, იმიტომ რომ აქცენტები არასწორად კეთდება. აქცენტი კეთდება არა იმაზე, რომ ჩემში მეტამორფოზა დაიწყოს და რომელსაც ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება. არამედ რაღაც გარეგნულზე, რომ რაღაც ხელი მოუკიდო და სინდისი დავემშვიდო, რომ აი ღმერთი ჩემთან არის, იმიტომ რომ სასწაულს ხედავ და სასწაული ჩემთან არის. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით სასწაულის ძიებაში, თქვათ, ხატებიდან, თქვათ, ყველაფრიდან საერთოდ თქვენს ცხოვრებაში გამოცხადებებით ფრთხილად იყავით. იმიტომ რომ ადამიანს ცხონებისათვის ეს არ სჭირდება. ადამიანს სჭირდება ცხონებისათვის ის, რასაც ღვთისადმი ერთგულება ქვია, ქრისტესადმი მიმსგავსება ქვია, ნამდვილი სინანული ქვია და საკუთარ გულის გულში ლოცვის საშუალებით ღმერთის განცდა ქვია, რომელიც დასტურდება შენი ღვთისმოშიშობით, სიმდაბლით და სათნო ცხოვრებით. გესმით, ეს არის და ყველაფერი დანარჩენი შეიძლება დამხმარე იყოს. და ამიტომ საღვთისმეტყველო თვალსაზრისით კონტექსტიდან ამოგლეჯილად მეჩვენება ხოლმე ეს, მაგრამ აი უფალი ითვალისწინებს ამასაც და ნაკურთხი წყლის უხრწნელობას ბეჭედად ასვავს დღევანდელ დღეს, რომ აი ამით მაინც მზერა ვეძებოთ ჭეშმარიტება დღევანდელი დღესასწაულისა და როგორც იქნა ბოლო-ბოლო წყლიდან მზერა, წყალს კი არ უარყოფ, მაგრამ აქცენტი წყლიდან გადავიტანოთ, ესე იგი, ქრისტეზე, რომლის მადლითაც კი ბატონო, რატო გაიხსნება წყალი, ყოვლადწმიდა სამების მადლი მკვიდრდება, როგორც კითხულობთ ლოცვაში და შემდეგ უკვე გამოვიყენოთ ეს სასწაული წყალიც. ღმერთი შეგეწიოთ, მრავალს დაგასწროთ და მე უფალს ვთხოვ, რომ მომცეს ძალა სწორე სულიერი ცხოვრებისა, უფალს ვთხოვ, რომ თქვენ მოგცეთ ძალა სწორე სულიერი ცხოვრებისა და ნუ ვიქნებით სიყალბეში. არამედ ვიყოთ ნამდვილნი, ჭეშმარიტნი, გულწრფელნი ღვთისა და საკუთარი თავის წინაშე და არ დაგვავიწყდეს არც ერთი წამი, რომ
ჩვენ აქ ძალიან სერიოზულად უნდა ვიყოთ და ყოველგვარი ზედაპირულობა სულიერ ცხოვრებაში იქნება დამღუპელი თითოეული ჩვენთაგანისათვის. ღმერთმა დაგვიფაროს. ქრისტემ დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.